ეხლა რო ვიძახით ევროპა, ეგ არის ზუსტად ეგ, რომ კეთილდღეობა, უზრუნველყოფილი სიბერე და ღირსეული ადამიანური პირობები, რაშიც იცხოვრებენ ადამიანები. და ეხლა ეს პროპაგანდისტული მანქანა, რასაც აკეთებს, ცდილობს, რომ დააჯეროს ხალხი იმაში, რომ ევროპა არის, არ ვიცი, ქართული იდენტობის წართმევა, გარყვნა და ასე შემდეგ, ანუ რაღაც საშინელებები და რეალურად ეს არ არის, არც ერთ ევროპულ ქვეყანაში ეს არ ხდება, ძალიან კარგად არის დაცული ყველა ეროვნული ღირებულებება ყველა ევროპის ქვეყანაში და რაც მთავარია, ომი ევროპაში არ ყოფილა. აი ეს რომ ჩვენ ომი გვინდა, არა, არ გვინდა, ძალიან გვინდა მშვიდობა, ძალიან არ მინდა რომ ჩემი რომელიმე მეგობარი წავიდეს ომში. საერთოდ არ მინდა, ძალიან მინდა რომ ბედნიერი ვხდებოდე ახალ წელს, ძალიან მიყვარს ახალი წელი, მაგრამ არა, ომი ევროპაში არ ყოფილა, ზუსტად ამიტომ ვცდილობთ ევროინტეგრაციის გზას რო დავადგეთ და დავბრუნდეთ ჩვენ, არ ვიცი, რაღაცა კონსტიტუციურ ჩარჩოს მართლა და ამაზე უნდა ვილაპარაკოთ ბევრი, რომ ამ სცენარში ვიქნებით დაცულები ყველაზე მეტად, როგორც ქვეყანა, სხვა გზა არ არის.